ყველაზე მაგარი წუთები ჩემ ცხოვრებაში და ყველაზე მაგარი პერიოდია ხოლმე, როდესაც ვარ ტელესკოპთან, ვარ ცასთან და როდესაც შემილია ესე გავიხედო, ავიხედო და ზოგჯერ ჩანს ხოლმე ძალიან კარგად ჩვენი გალაქტიკის ეს ქიმი და რაღაც საოცრება ხდება მაშინ. ჯადოსნურ მომენტს ესწრებით თქვენ. გუმბათის გახსნა. ყველაზე მაგარი. იხსნება გუმბათი და რჩები ცასთან. აქ გავასწორებ ახლა ტელესკოპს, ფოკუსი დავაყენოთ. გაგრილება არის, მე მგონი ნორმალური არის ტემპერატურულად, ხო? აი ეს არის განცხრომის მომენტი, როდესაც რჩები შენ ტელესკოპი და ცა. აი ამ რკინის გრამილებზე ვგიჟდები რა ხქნა. სერგოც ასევე ბავშვობიდან მახსოვს, იმიტომ რომ სერგო იყო ოჯახის ახლობელი. და ჯერ კიდე სერგო არ მახსოვდა, როდესაც მახსოვს, რომ ჩამოიტანეს სვეტ გრანატა, საათნოვა ჩამოიტანეს თბილისში. მახსოვს, რომ ბუცა ჯორბენაძე, ვიქტორ ჯორბენაძე იყო ესეთი არქიტექტორი. ვიქტორმა მოიტანა დიდი ჩემოდნით ჩვენთან სერგოს ეს საათნოვა ფილმი, რომელიც მითხრეს სახში, რომ ჩუმად იყავის, სულ ეს არ შეიძლება, რომ თქვა სადმე, რომ აი ეს ფილმი დევს ჩვენთან. ვაკეში მამას სახლი იყო ჭავჭავაძის 24-ში და დიდი ბინა იყო და ჩემ დაბადების დღეებზე პატარა რო ვიყავი, უშვებდნენ მულტფილმებს კამერით და მახსოვს, რომ პირველი აი სერგოს ფილმის ნახვა აი ამ საათნოვასი გაუშვით ვაკეში და მოვიდნენ ახლობლები მარტო, ნუ ყველა ის ადამიანები, ვინც ჩვენ ოჯახში ისედაც დადიოდნენ. და მახსოვს აი სილამაზის აღქმა, რომ პირველად ეხა ნუ დამსვეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერი გამოფენა იქნებოდა, კონცერტი იქნებოდა თუ რა იქნებოდა, მე ბავშვობიდან ამაში ჩართული ვიყავ. დამსვეს ფილმის საყურებლად და დედამ მითხრა, რომ თუ მოგბეზდება, გადი ჩუმად, რომ სხვებს არ შეუშალოთ ხელი. ძალიან იმოქმედა მაშინ. ძალიან მაგარი იყო. და მანდედან აღვიქვი, რომ არსებობს ესეთი ადამიანი, ოღონდ ჯერ არ ვიცნობდი, ნუ ალბათ ეს 4-5 წლის ვიყავი მაშინ. და მერე მახსოვს, ეს ჯერ კადრებად მახსოვს ესე და უცებ მახსოვს, რომ შემოდის დედა ჩემი თუ დედა იყო, არ მახსოვს და სერგო ჩამოვიდაო თბილისში არიო და ჩაიცვით დროზე, ავდივართ ეხა კოტე მესხზეო.
აი ავედით და პირველი შეხვედრა იყოს ერგო ახალი გამოსული მაშინ აი ლუი არაგონმა და ლილა ბრიგმა გამოიყვანეს რა ანუ მათი თაოსნობით მოხდა ბოლო-ბოლო და მახსოვს რომ შევედით აა ბულაძე აგაბაბიანი პრიშლი იმიტომ რომ ორივე ბაბუას იცნობდა ნუ რუბენ აგაბაბიანი დეჩემის მამა ბაბუა, რომელიც იყო არქიტექტორი სამხრეთ კავკასიაში პირველი დოქტორი, პროფესორი არქიტექტურის და საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე პირველი გარე განათება გააკეთა ბაბუამ. და პირველი ობიექტი, რაც სადაც გააკეთა ეს გარე განათება, ეს იყო მცხეთის ჯვარი. აი ძველი მცხეთის ჯვარი, ძველად განათებული, თუ ალბათ ძველ თაობას და ჩემ თაობას ახსოვს, აი თითქოს ჰაერში იყო გამოკიდებული. მე ბედნიერი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ სამი ბაბუა მყავდა. ბიძინა ბულაძე, მამა ჩემის მამა, რომელსაც სამწუხაროდ მე არ ვიცნობდი და რომელიც ყვეთ ჩავარდა მეორე მსოფლიო ომის დროს, იმიტომ რომ იყო ჟურნალისტი და გრიგოლ რობაქიძემ სრულიად შემთხვევით გრიგოლი მეგობარი იყო ძალიან ახლო მისი და გრიგოლმა გადაარჩინა და გამოაპარა კონცლაგერიდან და მამას აღმზრდელი ბაბუა, ანუ ბიძა ილია აბულაძე, რომელიც არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დამფუძნებელი. სერგოს უყვარდა ძალიან ესენი და რაღაცა მეგობრობა ჰქონდათ, ნუ ქალაქიდან მეგობრობა, თბილისიდან. და ამიტომ რაღაცა რომ შევედით, გაეხარდა ძალიან და პრიშლი პრიშლი მაი ლუბიმი, ეტა მაია ლუბიმა სიმია. და ესე დამსვა და მაშინ ჩამოტანილი ძალიან ბევრი იმუშავა ციხეში და ძალიან ბევრი ჯერტი სცენარები გააკეთა იქ. და ესეთი ალბომები ქონდა და ყუთები ბევრი. და რაღაცა პერიოდი მე მახსოვს, რომ მითხრა, რომ თავისუფალი დრო რო გექნება, მოდი და შენ თვითონ დაჯექი და აი ესე დაჯექი და ათვალიერე და რასაც ვერ გაიგებ, მკითხე. ფაქტიურად ყველაფერი გასაგები იყო, იმიტომ რომ აი ხა რო აკეთებენ ვიდეო არტი და რაღაცა თანამედროვე ხელოვნება, ხო? მესიჯი, რაღაც. აი ეს ყველაფერი სერგოს ჰქონდა გაკეთებული 70-იან წლებში. ესეც აი ეს პერიოდია, როცა სერგოსთან მუშაობდი ამ კოლაჟებზე რა. და მე თვითონ ჩემით ვსინჯე ამ ყველაფრის გაკეთება და ეს ორი ედელვეისი სერგომ მაჩუქა და ვიფიქრე, რომ აი რაღაცა ესეც გავაკეთებთ. Ну, конечно, не параджанов. ხო, მაგრამ ხო უნდა მეცადა რა არის და იცი რა, მივხვდი, რომ როდესაც ერთი ადამიანი თავის ამპლუაში არის, ის ამპლუა იმისია და უნდა დაანებო თავი რა. აღარ დამაინტერესა რა. ერთი მიზეზის გამო სულ ამას ვამბობ რა, რომ სერგო იყო გენიალური თავის საქმეში და გენიალურად აკეთებდა კოლაჟებს და всё დამთავრდა ის კოლაჟი, ამიტომ ჩემთვის დამთავრდა. 70-იან და 80-იან წლებში ეს აკეთებდა მომავლის ხელოვნებას, იმიტომ რომ ეხლა რო უყურებ სერგოს ფილმებს, ხო? აბსოლუტურად აი ამ თანამედროვე ხელოვნების კონცეფციაში ჯდება მთლიანად. თავისი სტატიკით, დინამიკით, უძრაობით, მოძრაობით, აი მეტყველების ენა აქვს ძალიან მარტივი და ამავე დროს ურთულესი, ხო? სერგოსთან რომ დავდიოდი მე და მის კოლაჟებს რო აკეთებდა, ხო, მე დღისით მიყვარდა იქ ასვლა, როცა არავინ არ იყო ხოლმე. იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე. და ძალიან ოღონდ კეთება და კოლაჟზე არ ვამბობ. მე ვამბობ აი ხედვა, რაღაცების გაგება, ის რომ შენი გზა უნდა ეძებო, აი ეს მასწავლა პირველ რიგში რა. გაშლილი ქონდა ხოლმე ეს კოლაჟები სანამ ვინმე მოვიდოდა და დაჯერა დაამთავრე მეტყოდა ხოლმე.
და პირველი, მეორე, რაღაცა ესე და რაღაცები ამიხსნა, მიმართულება მომწაი, ესეთი ბუმბულებიანი კოლაჟი იყო რაღაცა და მომცა ბისერი. და აბა შე როგორ ფიქრობ აი ამ ბუმბულებზე, ბისერს როგორ განათავსებ? და რაღაც თავიდან დავიწყე ესე ალაგ-ალაგ და მერე უცებ გავყევი ამ ბულბულის ნახაც თითქოს და უცებ მოვიდა და სწორეაო მითხრა, იმიტომ რომ ესე რომ მოაყარო, მაგას ყველა მოაყრისო, მარილიაო ეგო. და შენ უნდა რაღაცა წამოწიო ხო ფაქტურა და რაღაცა და ამიტომ აი ძალიან პროფესიონალური რჩევა მომცა რა და სულ ეგეთ რაღაცა ნიუანსებში ისე მეუბნებდა. ეს არის ჩემი ნამუშევარი, რომელიც შესულია საქართველოს ოქროს ფონდში. ეს პატარა ვიყავი, 10 თუ 11 წლის. აი ეს ყველაფერი არის მეცხრე კლასი. ბავშვის რაღაცა ძიებები. სხვა შორის, აი რო უკეთებდი კოლაჟებს, მეც პარალელურ რეჟიმში სახში ამას ვაკეთებდი. სულ ყველა კოლაჟებში მყავდა სხვები და აქ ვიფიქრე, რომ ერთხელაც ხო შეიძლება რაღაცა ჩემ თავს უმღერო დეფერამბო, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, არავინ არ გაქებს. სერგოს მეტი არავინ არ მაქებდა. ესენი მოძურა, აი ძალიან მაგარი წეპორო იყო საბჭოთა კავშირის დროს. და ვინც იმაშვება, რა ქვია, საბჭოთა კავშირს მისტირის, არ გირჩევთ. იმიტომ რომ აი ესეთ ნაგავი წებო ქონდა და სულ დაძურა ესენი. კანკო მაია, ეს არის ამის თავი და ეს რა მაგარია ჩემი. ხო და წებო რომ მიმთავრდებოდა, მე ნერვი აღარ მყოფნიდა და ვანებებდი თავს. და იმიტომაც არ გავაკეთებ ძალიან ბევრი. ერთხელ მახსოვს ლვოვში ვიყავი წასულები და მე მაშინ ეს გარდატეხის ასაკი რაღაცა ისე ვიყავი, არ მომწონდა ეს პრანჭა გოგოები, მე თვითონ ძალიან ისე მინიმალისტურად მკაცრად მეცვას უმაშაყირებდა, გაიზდები და მე ვნახავ რამდენს აისხავ ამ ძივებს და რაღაცებს. და შევედით რაღაც, სულ დავდიოდით რაღაც საყიდლებზე კი არა, აი რაღაცებს მაჩვენებდა, მომატარა მთელი დასავლეთ უკრაინა. მე სერგო და ილო ციქვაძე, მისი მეზობელი იყო ილო, ძალიან კარგი სუხიშვილებში ცეკვავდა და არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც გარდაცვლილი არის ახლა. და წავედით აი ეს ლვოვში რა და საოცარი მოგზაურობა გქონდა. და ფიანიტი არის ეგეთი დაბალი ხარისხის ბრილიანტი სხვა, რომელიც მაშინ მახსოვს ღირდა 6 თუ 7 მანეთი და ვარდისფერი იმითი რაღაცა ტონალობით და ნახეო რა ლამაზი ვერცხლში. საოცარი ფასები იყო საბჭოთა კავშირში მაშინ და მომეწონა ეს ბეჭედი და ვიყიდა, ეხაც მაქვს სადღაც. და რო გავიკეთე ეს შევხედე რა ხელზე და მე სულ დადიოდა და მაშაყირ რაღაცნაირი ხელები ქონდა თან სერგოს რაღაცა ისეთი რა. Ты посмотри, посмотри. Вот так вот сделала кольцо и вот так. То отсюда смотрит, то вот рагаца с ума шакирет. Рагацнаири утфилеси адамიანი. Ра рагаца периоды. Иски არისო, რომ აი ხშირად დავდიოდით, ან ხშირად გვსტუმრობდა. Ара, ერთად ვიყავით სულ. ეს სურამის ციხე მახსენდება კარგად, იმიტომ რომ ძია დოდო იყო აბაშიძე. დოდო და სერგო იყვნენ და მაშინ დოდოს ყავდა, მე მგონი რამდენიმე კაცს ყავდა მერსედესი თბილისში და დიდი მერსედესი ესეთი და ესეთი წითელი პომოჩები ქონდა, რუსკაია ვოდკა თეთრად ეწერა. ეს მოდიოდნენ ხოლმე ყავაზე. სერგოს ყავა არ უყვარდა დიდად, ისე საერთოდ აი ისე მიირთმევდა რა ძალიან ცოტას და სულ მიკვირდა ესე ცოტას, რომ ჭამს რატო არის, ну გამხდარი არისო და დიაბეტი ქონდა და ეს დიაბეტის გამო რაღაცა ისე იყო რა.
რაღაცნაირად კულტურულად ზოგჯერ ხელითაც ჭამდა, მაგრამ ეს იმდენად ეს იყო აი საჭმლის მიმართ ქონდა ძალიან დელიკატური დამოკიდებულება, რომ მოვიდოდნენ ხოლმე. პირველად შეგვეშინდა, პირველ რაღაც უცებ იმაში ფანჯრებში კენჭები და გამიხედა და სერგო და დოდო დედას, ნუ ესე გვეძახდნენ, პრიეხალი მუი, პრიეხალი. და ამოვიდოდნენ ხოლმე და სერგო სუჩხუბობდა, რომ რა არის, ერთი ფორტეპიანო არ უნდა გქონდეთო ისა. და სერგოს ჰქონდა პატარა, რო იყო დადიოდა საბალეტო სკოლაში და საოცარი პლასტიკა ჰქონდა და ტენორი ჰქონდა ხმა და ტრავიატას მღეროდნენ ხოლმე სერგო და დოდო. და სერგოს დიდი მაგიდა ჰქონდა და დაჯდებოდა სერგოს ხელები, სერგოსი იყო საოცრები და აი ესე მღეროდა როიალის პარტიას და უკრავდა ამას და ამას ასახიერებდა ესე. და ეს იყო, აი მაშინ ხო არ იყო ეს ტელეფონები და რაღაცა, ეს არის ცალკე მე რო ეს მქონოდა. იურა იღებდა მეჩიტოვი და იურას აქვს არქივი და საოცარი საქმე გააკეთა, იმიტომ რომ ნუ რაც შესაძლებელი იყო მაშინ ყველაფერი გადაიღო. მაგრამ ეს აი გენიალური სცენები და ცეკვები და რაღაცა პადე თვა თუ რაღაცა ესე და დოდო ესე იმაშვებოდა ეს ჰაერში რო ახტები და ფეხებს ესე. ნუ აქ იყო კონცერტები ისეთი, რომ საოცრება ხდებოდა. ვინ ვიღავთ მე დეჩემ სერგო დოდო, ხო? შეიძლება იქ დედას მეგობარი ყოფილიყო ვიღაცა შემთხვევით, ან სერგოს წამოყვებოდა, ან ივო, ან მეზობლები და ნუ აი ესე ძალიან შინაურულად ღვეზელებს აცხობდა ხოლმე დედა და ღვეზელები უყვარდა. მთელი ცხოვრება მუშაობ მხატვარი ვარ რა. მუშაობდი 2018 წლამდე აკადემიაში, სამხატვრო აკადემიაში. 2007 წელს დავაარსე ჩემი არტ კლასი, ეკა აბულაძის არტ კლასი ესე ქვია. ეს არის სტუდია სკოლა ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის. ესე იგი, აი ეს ლაქა გვაწუხებს ახლა ჩვენ ამ ლაქას. იცი რა, მაინც აი ნახოთ რა, კარგად გამოშრეს და თუ რამე არის თეთრი გადაусვათ და გავაკეთოთ და ნუ აი ესენი დაისვარა იმის დროს, გადაჭიმვის დროს და ესენი გვაქვს რო არიწვალო მერე იქვე იმასკენი. მანახე ერთი მწვანე, აი აქ გამოჩნდა ცოტა ეს მწვანე ამის გაგრძელებად და ან ცოტა დაწიე და ეს გამოანათე. მე მგონი ჯობია რომ დაიწიოს აი ეს ჭრდილი, რომ ჩამოიწიოს და აი განათებაც აქეთ გამოიწიოს და უკვე დაბალანსდება რა. და იცი რა, იქნებ აი ამ რგოლს რამე უქნათ, ან ფორმა მისცე, ან რაღაცა. ან ფორმას თუ არ მისცემ, იქნებ აი მაქსიმალურად განათებული გააკეთო. აი ნახე რა. ნახე. ხო, ოღონდ ნახე რა ხდება, ყველაზე მეტი სიმუქი არის შუაში მაინც. ხო, არაწკიბზე, ეს მოუხდა ძალიან, იმიტომ რომ გამუქებული მხარეა და სწორია, მაგრამ ეხა იმისთვის, რომ ეს გოგრის ფაქტურა რო გამოვიდეს და ეს თავისი გორბიკები, აი ეს ადგილი ნახე, ისეთი სიმუქე, ლურჯი და რაღაცებიც შეუშვი იქ, აქ ეს ლურჯები, ულტრამარინები და იასამნის ფერები ნახე. აი იმ წელს მე ჩავაბარე, პირველ კურსზე ვართ და გადაღებები არის დავით გარეჩი და სანდრო ერისთავი იყო ესეთი, არ ვიცი, ალბათ ცოცხალი უნდა იყოს წესით, ცირკში მუშაობდა.
ძალიან ისეთია რაღაცა საყვარელი და კარგი ადამიანი, რომელიც ეხმარებოდა სერგოს ცხოველები რო ჭირდებოდა რა, მოყავდა цирკიდან აი გადაღებებისთვის ცხოველები. და გადაღება არის და ზურა ამ სახში ცხოვრობს ჩვენთან ყიფშიძე და ზურა ბარემო სერგომ დაარეკინა, მაშინ ხო არ იყო არც მობილურები, სერგოს ტელეფონი არ ჰქონდა და აა და თვითონ ეს სანდრო მოვიდა რომ ხვალო მოემზადეთო შენ და ზურას გამოგივლით, ოღონდ არ წივი და ის მიგყვავსო, რა ქვია, გველიო გადაღებაზეო. და ესე იგი ზურა დასვა წინ, მე ვზივარ უკან. მძღოლის უკან დევს ტომარა, სადაც ციოდა უკვე ეს ნოემბრის დღეებია და აქო გველი დევსო, ნუ გეშინეო, ის გაყინული საწყალის გველი და არ წივს ქონდა გაკრული ეს ფრთები. ხო და ციничდა, მგონი ზურას ეჭირა, ხო? მახსოვს რომ ჯერთი დავით გარეჯას გზაზე რაღაცა ყინულები იყო და იტრიალეს მანქანებმა და ძლივს იმას ვქენი და ეს საწყალი არ წივ ფარტხალებდა. ეს წინა მე ვზივარ უკან და წინ ზის არ წივი ყავს ვიღაცას ნიტო ზურას არ მახსოვს, აი ზუსტად ამ ჩახუტებული, იმიტომ რომ მთელი გზა ეს არ წივი ეს ესე შვებოდა ამ თავს და ესე ხო თვალები აქეთ იქით აქ და მე რო ესე ვზივარ ამ არწივის თვალი არის ეს ესე აქ რა თავი და თვალი აქ აქ და პირდაპირ თვალში მიყურებს რა და მთელი გზა ესე ცალი თვალი და არწივი და ესე შვებოდა ამ თავს და ცდილობდა რომ ამ ფრთები გაეხსნა და ერთადერთი დვიჟენია იმ გველმა რაც გააკეთა მაშინ რომ მოცურდა მანქანა და აი მაშინ ვიფიქრე რომ ეხა აი ხა სანდრო ვეუბნები რომ აი ხა ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ მე არ დამეცეს ეს ტომრიანა იქნება, თუ უტომროთ არ გააღვიძოთ ეს გველი. მახსოვს იმ დღეს ჩაიშალა გადაღება, როცა თვითფრინავის ამბავი მოხდა, იმიტომ რომ მაშინ მობილურები არ იყო და ეს ინფორმაცია ვრცელდებოდა საოცარი სისწრაფით. ხო და იქ რო ჩავედი ცერგო ესე იჯდა იქ ისეთი ის იყო რჩებოდა ხოლმე ძალიან იშვიათად, მაგრამ რაღაცა ესეთ სახლი ვაფშე პირველად ვნახე მე. ერთ ოთახიანი ხიბარკა იდგა ესეთი, ოღონდ ისეთი აგურით აშენებული ამ დავით გარეჩი, სერგოს ლოგინი იდგა და თავისი რაღაც ამბები მოწყობილი რაღაცა და იქ ეძინა ხოლმე. ან იმ უდაბნოში ის გარშემო არავინ არ იყო როგორც ჩემ, მოკეთ იჯდა თავის ლოგინზე და ცხარე ცრემლი პტიროდა გაგიჟებული ამ ამბავზე რა. ხო და რამდენიმე დღე მახსოვს იმ დღეს ჩაიშალა გადაიდო და მერე რამდენიმე დღე კიდე გადადო და რაღაცა და მე მახსოვს რაღაცა მასოვი სცენებს, მასოვკებს იღებდა და გვერდზე იყო ჯარის ნაწილი საბჭოთა კავშირის და მოიყვანა ეს ურდოს შემოსევა თუ რაღაცა ხო არის ეს სცენები, ესენი არიან ჯარის ნაწილია რომელიც მოიყვანა გადაღებაზე და მე იქავარ და ჩააცვიო მითხრა ერთ და давай типа можешь და ესე ერთ ჩააცვა, მომცა ესეთი ორი თუ სამი მთა იდო იქ მანამდე წასულები იყვნენ და ერთხელ მეც წავყევ ეს ქალაღაების და მთელი ამ ფილმის გადასაღები მასალების ჩამოსატანად წითელ ხიდთან რა იქ რაღაცა ძალიან ლამაზი ესენი საერთოდ რეებს პოულობდა, ეს საოცრება იყო რა, ამოაძრობდა რაღაცა პასმატრი პასმატრი какая красота და რაღაცა ну აი აბსოლუტურად სხვანაირად შეგახედებდა რაღაცა დაუშვათ საბჭოთა დროინდელ. ხო და აი ხა ჩააცვიო და ერთი 60 კაცი დგას ეს ჩუჩმეკები რა და აი ესე ჩააცვიო და ჩავაცვი 60 ტიპს 60 აი ამ ჯარისკაც და ისინი ვაფშე გაოგნებულები გონჩი არ იყვნენ სად მოხვდნენ რატო ვაცმევთ რატო და ის გრიმსვინს აკეთებდა ის ქალიც რაღაცას უკეთებდა რა მაინც ესე იმაშვებოდა და
այս գիժივით ვაცმევდი ამათ და ვფიქრობდი ახლა რომ გამლანძღოს ვაიმე ნეტა კარგად ძაციროჟა კარგია მოგწონთ ესე აკედონ ვიძა დავაი დავაი хорошо работаешь და ესე მოკლედ რაღაცებში დავეხმარე ამ სურამის ციხეზე და მიხარია იმიტომ რომ ესეთი smart მოფიქრება რასაც ჭირდება ხო კინოშიც არის მე შემხედრია რაღაცა სიტუაციები სადაც აი დაუშვათ რაღაცა ჩქარა უნდა გაკეთდეს და ეფექტურად კამერისთვის, ხო? აი აბსოლუტურად თავისუფლად ვაკეთებდი ამას, როცა სხვას მიზდიოდა 4 და 5 საათი. მე ვაკეთებდი 15 წუთში, იმიტომ რომ თვითონ სხვანაირად აკეთებდა ამას და მინიმალური დანახარჯით მაქსიმუმს აკეთებდა. Спаси меня, святой Георгий. Спаси от чудища. Боготворим твой святой лик. Прошу тебя. Умоляю тебя. Спаси меня от чудища, святой Георгий. Мне первый раз, что бабаребди, вер мовхти. Да цнечи варт асулеби гамоцтебис, патара вигавит 15 წლის და ნახევარი кула дамაკავდა. Сергом мицхра, если хочешь попасть в академию, пиши грязю. Именно то, ар моцонто аэс жгэради да исэти фереби. Хо да эхао мео шено сачукарс гагикетефо да варт архитекторებში, იქ წნეთში იყო архитекტორები, деда архитекторია, რაღაცა და იქ ავდიოდით ხოლმე და უცებ კივილ-წივილი ისმის ქუჩიდან. თურმე სერგო მოდის რაღაცა სადიშოვა ეს ვისი მანქანით იყო არ მახსოვს ფურგონი სადაც ეყარა ბევრი კონფეტები შოკოლადები რაღაცა სათამაშო ბუშტები ნუ აი არ ვიცი რა აი ესეთი ვოროხი დავინახეთ უცებ იმიდან და ეს მანქანა ნელა მოდის და მთელი წნეთის ბავშვები აი ესე მოყვებიან ამას და ეს ზის ამას და ყრის ამ კონფეტებს და საცხოვრობს ეკა აბულაძე აი ესე კივის გამგიჟდი ვისთანაც მეგობრობდა და ისეთი გულწრფელი ურთიერთობა ვისთანაც ჰქონდა ყველა აღმოჩნდა რომ რაღაცა ნიჭიერი ადამიანია და თავის გზაზე დადგა მაინც ჰქონდა ინტერესი აი ესეთ ადამიანებთან ურთიერთობის რა ნიჭიერებთან და რომ ჩანან და რომ ანათებენ და რომ რა იმიტომ რომ ყველა მაგასთან რომ მიდიოდი სტუმროთ ყველა ვიღაცა ისე შემთხვევით ამოსული არის ხო ამბობდნენ რომ ყველა ავდიოდით სერგოსთან და ყველა დავდიოდით და რაღაცა აი არც ერთი არ იყო შემთხვევითი ადამიანი ის ვიღაცა რომელიც გეგონა რომ ვითომ შემთხვევითია არ იყო იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი რომელიც ქუჩას ალაგებს ხო ამოვიდეს და ის ხო ძალიან მაგარ საქმეს უკეთებდა თბილისს და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებენ ეს მეეზობები, რომლებიც ალაგებენ ამ ქალაქს, ხო? და უდიდესი პატივისცემა ქონდა ეგეთი ადამიანების. ანუ თავის საქმეში ყველა რაღაცას წარმოადგენდა, ვინც სერგოსთან დადიოდა. რა ყველას შეიძლება მერე აღმოჩნდებოდა, რომ სერგომ ისე იწოდა წარდგენა, რომ ამის მერე დაფიქრდებოდა ის ადამიანი თავის ცხოვრებაზე და ბედნიერი იქნებოდა, რომ აი ესეთმა ადამიანმა როგორც იყო სერგო წარადგინა, რომ არის მთავარი ადამიანი თბილისის ცხოვრება, რომ იყოს ლამაზი და სუფთა და ბედნიერი. ეს არის ადამ და ევას ვაშლი. ეს არის განხეთქილების ვაშლი. ეს არის ნიუტონის ვაშლი და ეს ახალი ტექნოლოგიები Apple. რატო არ არის ჩაკბეჩილიო ყველა მეკითხება, იმიტომ რომ ჩაკბეჩილი უკვე გაკეთებულია და მე ვაკეთებ იმას, რაც არ არის გაკეთებული. და ეგ მაქვს სერგოსგან, რომ უნდა გააკეთო შენი და არ უნდა იპლაგიატო რა. აი ეს არის ტელესკოპში რაც ნანახი მაქვს. ეს არის ანტენას გალაქტიკები. და ეს მაქვს ნანახი ტელესკოპში ეს ფოტოები და ეს არის ორიონის ნისლეული რაც შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს დაჟე თბილისიდანაც კი ამის ვარიანტი არის აი შავთეთრი აქ მაქვს
ეს არის ჰორსჰედ ნებულა, ეს არის ცხენის თავის ნისლეული, რომელიც ასევე ორიონის მოლეკულურ ღრუბელშია და ესეც ცუდად, მაგრამ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან მკრთალი ის არის, ანუ ფოტოზე უფრო კარგად გამოდის რა ფოტონების ხარჯზე და ეს შავ-თეთრი ვარიანტია ორიონის ნისლეულის, ეს ისეთ პოპულარული ბალერინას ეძახიან. ზოგჯერ. მითხრა რომ წაგიყვანო ლვოვშიო და გაჩვენებ დასავლეთ უკრაინასო და ჩათვალეო რომ პოლონეთიც ნანახი გექნებო. Ну ეს იყო ცალკე მოგზაურობა, ეს საოცრება იყო, იმიტომ რომ წავედით როგორც თქვი ილო ციქვაძე, რომელიც იყო მის აი ზუსტად რო ადიხარ სერგოს ჭიშკარი რო ესე არის გვერდზე მარჯვენა მხარეს არის ილოს გალერეიკა. დედა ნერვიულობდა, იმიტომ რომ ნუ 16-ის არ ვიღავ, ჯერ 15-ის ვიღავ. ოქტომბერში გავხდი 16-ის და ბუცა ჯორბენაძე ვიქტორი და ბუცა იყო ბაბუას მოწაფე და მოკლედ ისეთი ოჯახური ახლობლობა იყო და დედამ დაურეკა ბუცას და სერგომ თქვაო რომ ლვოვში წავიყვანო ეკასო და გაუშვაო. დედა ეკითხება და ბუცამ უთხრა როგორც მშობელი შენ რო წაყვე უფრო ნაკლებად მოუვლი შეძლებ რომ მოუვარო ვიდრე სერგო და მოკლედ გამიშვეს და ნუ გასვლის თანავე დაიწყო ეს მთელი ისა, იმიტომ რომ მართლა საოცრად ლამაზი ქალაქია ეს ლვოვი და მთელი ქალაქი ძველებული არის და რო ჩავფრინდით სასტუმრო არის, მაშინ ხო სასტუმროს პრობლემები იყო და ცენტრში ქირავდებოდა ძველ სახლებში, ძველი მოხუცი ესეთი ბაბუშკები და ისინი აქირავებდნენ ოთახებს. და ერთ-ერთ ქალთან მივედით, მეორე სართულზე ცხოვრობდა, სადაც აი საოცრე ულამაზესი ოთახი იყო, რაღაცა 5-მეტრიანი ჭერით, ესეთ თაღებიანი, ძველებური ამ იმითი ფანჯრებით და შუაში სარკე, ვენეციური, ძალიან ბევრი მუზეუმია ლვოვში. და მან მასწავლა როგორ უნდა მენახა მუზეუმები და დღეში 5-დან 10 მუზეუმამდე ვნახულობდით. ანუ მუზეიჩისო, იქ ხელოვნების მუზეუმი, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, სკამის მუზეუმი, ყველაფრის მუზეუმი ქონდათ რა და ყველაფერი მოგვატარა და საოცრება არის რომ ყველა ნამუშევარი მახსოვს რაც ვნახე. ერთხელაც თქვა რომ ეხავ მივდივართო ლვოვიდან არის 100 კილომეტრი ოლესკი ზამაკ, ესეთი სტარე რუჟიო ფილმი ვისაც ნანახი აქვს, აი ეგეთი ის იყო ციხესიმაგრე, ოღონდ უფრო დიდი ლვოვის ხელოვნების მუზეუმის ფილიალი მაშინ გამოფენილი რაც იყო ის ნახეთ, მაგრამ მერე დავრჩით ჩვენი მუზეუმში 2000 კვადრატული მეტრის ფონდები ქონდათ გაკეთებული. აი ესეთი კონსტრუქციები, სადაც იყო ესეთი კაუჭებით ჩამოკიდებული შედევრები. იკონა ნასტიკლეის, სუსალნაა ზოლოტა ხის სკულპტურა, რაღაცა საოცრებები ვნახე. თან რაც მთავარია, რესტავრაციასაც აკეთებდნენ და დირექტორი იყო სერგოს მეგობარი. ძველი ამ სერგო ხო ადრე უკრაინაში ცხოვრობდა და სხვა ჩორს რო დავდიოდით კუჩაში ესე ესალმებოდნენ სერგოს რა იქ.
რაცო მოგეწონებაო, ნუ ოღონდ ეხა რესტავრირებული და მთლიანი არა იყო, მაგრამ ეს ნაკუწებიო შენი კოლაჟებისთვის და ნამუშევრებისთვის აიღეო რა და ესენი შეაგროვა ძალიან ბევრი. აი ეს ნაგლეჯები, ნაკუწები და ისეთი იყო, აი რაღაცა ესეთი ფრთა ანგელოზის ეს მოოქროვილი იქ რაღაცა ნაგლეჯები, აი როგორი სური მოაწყო არ იცით თქვენ და ის წამოღება იყო მთელი ამბავი, მაგრამ ჯერ წამოღებამდე რა გააკეთა. ხო დაგვტოვეს იქ, მართლა საოცარი ინტერიერი იყო, შიგნელი ხელუხლებელი, სადაც გავჩერდით რა, იყიდებოდა კაკლები და ძალიან დიდი კაკლები. ჩვენ სადაც გავჩერდით, კოშკი იყო ერთი გამოყოფილი ამ ციხესიმაგრის. ერთ ოთახში რომ შევიხედათ, ვხედავთ რომ არის გაშლილი მთელი იატაკზე კაკლის ნაჭუჭები. ეს რა არის მეთქი და ეს იმ დირექტორმა აგვიხსნა, რომ ის არისო გულის წამალი კეთდებაო და ეს თანამშრომლებიო, ესე ტეხავენო ნიგოს ამ გულს იღებენ და ნიგვზად, ნუ ჩვეულებრივად იმაშვებენ და ამას ახმობენ ეს და მე და გალა დაგვაწვინეს ესეთ საძინებელში და ილო კაბინეტში გაუშალეს, იქვე ტახტი რა დიდი და რომ ჩავწექით 15 წუთში ილო აკაკუ შემომიშვით, იმიტომ რომ იქ რაღაცეები დადიან. გამოვდივარ დილას ილო მონგრეული სახით, ეს გალა შეშინებული და სერგო ბჟირდება, ღამე გესმოდათ იძახის და რა უნდა გსმენოდა, მე უთხარ არაფერი არ გესმოდათ, გაუტყდა რა თვითონ რომ ისე როგორ არ გვესმოდა ეს ილოეუბნება, სერგო იცი რა ხმები იყო საშინელება და გადაყირავდა ეს თურმე მთელი ღამე, იცოდა ილოს ამბები და დადგა და ამ ოთახში იარა ამ კაკლებზე რა სერგომ და ეს ხმები ყოფილა იმისი, რომ იქ კარი გააღო და კარგად მოასმენინა და პანიკაში ეს ილოს აცხალი ხო შეგაშინა ესე და მოკლედ, ნუ ძალიან ვიცინეთ მაშინ და აი ეს რაც ეხლა ხელნაწერთას რაც ვაჩუქე ბაბუა ჩემის, ეს არის ამას ტრანსმუტალიზმი, ტრანსმუტაცია. ზარი ალქიმიური ამბავი რა, რკინის ოქროთ გარდაქმნა. ხო ამბობენ რომ ადამიანი ვერ გარდა, ანუ რაც არის ის იბადება და რჩება და მე რაღაცა მაინც ვფიქრობ რომ იქნებ შეიძლება უკეთესობისგან გარდაი წავიდეს რამე, რა ვიცი. თან ეცვა, ანუ ფეხსაცმელი კი ქონდა, ოღონდ ისინი არ უყვარდა. შნუროგები, ხო? ოღონდ ეგეც ეზარებოდა და ეს უკანა ქუსლები ქონდა ჩაკეცილი, ანუ შლოპანცის პონჩი, შლოპანცი ეცვა ფაქტიურად. ვართ ულამაზესი სასაფლაო არის ლვოვის. უნდა გაჩვენოთო და მართლა, ნუ აი მუზეუმი არის იქ ძველი მარმარილოს ხანდაკებებით და თუ ჩახვალთ როდისმე აუცილებლად ეს ძველი სასაფლაო უნდა მოინახულოთ, იმიტომ რომ მართლა მუზეუმია და გამოვდივართ და ესე პადაჟი ჩეშიცა მითხრა და აი ესე ერთი ხელით მე, მეორე ხელით ილო და ესეთი ტროტუარის ის არა ქვე და გაიძრო ეს ფეხსაცმელი და აი ამ ტროტუარის კიდე სერგო სოკო ხო არ აიკიდე ილო კიო და მე მგონი რაღაცა მიკბინა თუ ვაიმე როგორ მეფხანება ესე და ნუ მთელი შეიყარა იქ ხალხი, იმიტომ რომ ეს ფხანის ხმა ისმოდა მე მგონი 9 კილომეტრში ისეთი ხმით იფხანდა რა. გარდა იმისა რომ იმ მუზეუმიდან წამოიღო, იქ ვიყიდეთ რაღაცეები და ყიდულობდა ორ მანეთად, სამ მანეთად. ასმატრიკა კი ბალამუტოვი ბუსი, ესეთი დიდი ულამაზესი, პაკა იაპაკუპაიო იძახდა და რაღაცა სამ მანეთად იყიდა თუ ხუთ მანეთად ძველ აი ესეთ სტარი ჩოკებთან იმაშვებოდ. და ჩამოვედით და იმ დღესვე ის ბალამუტის ბუსი
ხუთ მანეთად ნაყიდი. არ ვიტყვი ოღონდ ვინდა როგორ. 250 მანეთად გაყიდა აქვე რა. და მე მომიხრე მალჩი პაესტკუნა და ვიკუპით. ეს არის კვარკები და ლეპტონები. აი ეს არის სტანდარტული მოდელის 5. აი 1 2 3 და კიდე 2-ია და გაჩვენებთ. ხა ეს არის კვარკები და ლეპტონები მაგალითად. მერე მოდის ანტიკვარკები და ანტილეპტონები. ანუ იმათ თუ დადებითი აქვთ, ამათ უარყოფითი, ამ პირიქით. ეს არის ფოტონი, გლუონი, W ბოზონები და ეს არის Higgs-ის ბოზონი და ეს არის ჰიპოთეტური ნაწილაკები, Ghosts ეძახიან ამათ. ეს ყველაფერი სტანდარტული მოდელია. ამით შეულეთ კვანტური მექანიკა ასწავლონ რა იმათ. ეს არის ატომ ბირთვები. ანუ რა ძირითადდი, რა შეერთება ხდება და რა ნაწილაკები როგორ ატომ ბირთვებს ქმნიან. ეს ყველაფერი არის ოღონდ ფორმულების მიხედვით გაკეთებული რა. და აი ეს არის კვანტური ჩახლართულობა. მთელი ისტორია ამ ლვოვის გვირგვინი იყო კაფეტერი. დილას დავდიოდით ხოლმე ამ კაფეტერიში და ერთხელაც შევდივართ და იაბირო და დამასწრო, იმიტომ რომ კაფეტერიში დგას მაგი და იქ სამარილე რაღაცა მის ხელსახოცები და ესე ტაბლიჩკებს რო დებნენ ხოლმე მაგი და სტოლ ზანიათ რაღაცა. აქ დევს ტაბლიჩკა და აწერია: "პროსба пальцами и яйцами в соломку не макац". და არ მე ვიღებო და მე ედგა სახში ეს ისა. ეს კიდე ცალკე ეპოპეა იყო, როგორ მოვდიოდით ლვოვიდან. და ბოლოს რო დაგროვდა ეს ბარგი და ეხა როგორ წავიღებთ თქო სერგო თქო და ეს ილო სულ ეხმარებოდა სერგოს. სერგო ყუთები ვიშოვოთო და ჩავაწყოთო და რაღაცნაირად შევკრავ. მაიცა კაცო იცი რა წავ და გავარდა უცებ და მოდის რითი. ესეთი 10 კაპიკიან სეთკები რო იყო ადრე, რაც მეც დებდი რომ მეტად იწელებოდა რა. ერთი 30 ცალი ეგეთ სეთკა 3 მანეთის მოიტანა. ეს რად გინდა? აბა ამ კრილიშკებს როგორ ჩავდებთო და აი წარმოიდგინეთ, აი არ ვიცი მე, რაღაცა მულტფილმის რაღაცა საოცარი სანახავი იყო რა. ყველა აი ამ ნახრეტიდან აი ეს რაღაცა ეს სადღაც ეს ცრემლიანი იმის კანდაკების სახე, იმის სადღაც ანგელოზის ფრთა, სადღაც ქალის ფეხის წერფი, რაღა აი როგორი სური იყო, იცით რომ აი რომ დავინახეთ იქვე ჩავიკეცე, просто წარმოვიდგინე იმ წუთში რა მოხდება თვითფრინავამდე მიტანაზე და ეხა რა ხდება. ეს ყველაფერი გასაგებია თქო, მაგრამ ამდენი როგორ ვატაროთო და ილოს ძეს იძახის და რა გააკეთა. აეროპორტში რომ მივედით, იცნეს სერგო და მასცეს პატივი და თვითფრინავში მე ეს ყველაფერი შეტენეს ისე რომ აბსოლუტურად საღად ეს რომ ჩამოვედით მე თბილისში და აი რომ დაიწყო ეს ბარგი სამოსლო, აი ამ ექსკალატორზე ამ ანგილოჩქებით იქ აწყდა უკვე ილისის აეროპორტში ისეთი ამბავი რომ დავიხოცეთ მაღაზიდან. აა ეს მიყვარს ეს ნამუშევარი, აგდევს სპექტრი. ეს არის ჩვენი სინათლე და აი ეს არის ფერწერა აქედან. ამას უხსნიდი სტუდენტებს რომ ფერი სინათლიდან მოდის რა. ოღონდ 7 ფერი არის და ეს არის მერვე ნამუშევარი და ეს არის შავი კოსმოსი და თეთრი სინათლე. სადაც იბადება ეს თეთრი არის ვარსკვლავი ბადებს სინათლეს. ანუ რაღაცა ესეთი სერიოზული მექანიზმები არის, რაც სინათლე რა არის.
ბირთვის გარშემო ხო ელექტრონი მოძრაობს და რო შფოთდება, ანუ რო ხდება ახტომის მომენტში შეშფოთება ხდება და მაგ დროს ანათებს, ანუ ენერგიის უწრი უმცირესი რაღაცის გამოსხივება ხდება რა და ეს აისახება სინათლეში. ესე იგი წარმოიდგინეთ, სინათლე ეს არის რამდენი მილიარდობით და ტრილიონობით ნაწილაკის ბირთვების გარშემო ხდება ეს ელექტრონები, ხო? რა პროცესი მიდის რეალურად ფიზიკურად სინათლე რო ანათებს, აი ერთხელ თუ წარმოიდგენთ, მიხვდებით რა საოცრება არის ეს სამყარო. ჩემი დედაშვილების ნათლობა აქ სახში და სათითაო დედამ გამოუცხო თითო ტორტი თითო ბავშვს და კიდე ნათესავები მოვიდნენ ტორტებით, მოკლედ ერთი 8 ტორტი იყო რა, ნუ ბოლოს ერთი უზარმაზარი თეთრი ტორტი დარჩა და სერგოსთან ავიტანო ლალამ. იქ მაინც ხალხი მოდისო და ისა კი დიაბეტი აქვს და არ შეიძლება, მაგრამ ნუ იმდენი ხალხი მოდის, რომ ჩაი პიცია და რაღაცა ჩაი ყავა ყოველთვის არის. და წვიმს იმ დღეს რა. ხო და წამომღევიო მე მითხრა და ავედით ამ ტორტი, ნუ იმხელა იყო ძლივს ავათრიეთ ის ტორტი. და შევედით ტორტით, ой, какая красота, ой, ой, какой шикарный торт. А мне инсулингерт прислали. და ეს შეფუთვა ამ ინსულინის ოქროსფერი ულამაზესი შეფუთვა, მე წამივიდა თვალი, მოგწონსო ხო? კი, მე ვთხარ. сейчас сделаем. Что делать с этим тортом? Иджахис. ლალას უთხრა, ტიგერთ პაიძი კილო, იმათ ქონდა ტელეფონი მე მგონი, ციქვაძეებთან ჩადიოდა რობიკოს დაურეკეო, რომ მოვდივართ ტორტით თეატრშიო, მაგრამ ხო რიჩარდი არისო და აი ეს ინსულინის უპაკოვკა გაფატრა და გვირგვინები ამოჭრა, ჩათხარა ამ თეთრ ტორტში და ისეთი სილამაზე გააკეთა, რომ იმას ვაფშე ვინ მიეკარებოდა არ ვიცი. ეს არის დიფრაქცია. დიფრაქცია ყველაზე მარტივად რო აგიხსნათ, ეს არის ცისარტყელო, თუ გინახიათ, აი ცისარტყელა არის დიფრაქციის შედეგი. ეს კიდე არის ელექტრომაგნიტიზმი, ეს არის ფუნდამენტურ სამყაროს ფუნდამენტური ძალიდან ერთ-ერთი ელექტრომაგნიტიზმი, რომელიც ვარსკვლავის ფუნქციონირებისგან მოდი. ანუ ელექტრომაგნიტიზმი რო არ იყოს, ეს განათება არ გვექნება, ბევრი რამე არ გვექნება რა, და ეს ელექტრომაგნიტურ ველს ქმნის ვარსკვლავის თერმობირთვული რეაქცია. სისიდი დაყენებული აქვს, ა თუ აგერ არის დავაყენოთ მე. აი ბატონო, კარგად მინდის ხო იცი? არა აქ ის დაორთქლება და რაღაცა. ფოკუსიც გასწორდა. ის კიდევ სხვა რაღაცა არის რა, რომ გაიხედავ და ხედავ ამ უზადო წონას სწორობას და ხედავ საგიჟეთ აბსტრაქციას, რომელიც არ დაესიზმრება არც ერთ არტისტს. თუ ერთხელ მაინც შეხედავ ცას და იგრძნობ, რომ სიშვილი ხარ, ეგ არის სიყვარული მთელი ცხოვრებით. ყვითელი შეგიძლია ცოტა კიდე გამუქო. არა ეგეთი ლაქით, არამედ აი სფეროს ფორმა როგორც კეთდება.
მე რაღაცა ვფიქრობ, რომ ცოტა ოდნავ უფრო მუქი და უფრო აი ესეთი ლაკონური ფორმა რომ მისცე. და მოუხდა, ამოისუნთქა და ის გვერდი შეიძლება კიდე გაუნათო იმ კუბის გვერდი. არა აქეთა, განათების მხარე, ხო? მაგრამ ის ძალიან ერთნაირი არ გამოვიდეს ის ზედა და ქვედა. მოკლედ ეს ჩასაქრობია ყველა ვარიანტში მე. ვაიმე რა კარგია ის გოგრა. აი ხა ის ძალიან არ გაგიმწვანდეს ოღონდ. იქ თბილებით შეიტანე რა. და ის უკანა გოგრის ტონი არაჩვეულებრივი, პროსტა ეს ლაქებად უნდა დაადო ისინი რა ქვია. ყვითლები. და ცოტა ამ კაცის მხრები ესეთი გამოვიდა ცოტა და ცოტა წითელი ცოტა დააბალანსე რა. აბა შეხედე მე რა შორიდან შენს და კარგი გამოვიდა ძალიან. ეს გამოფენა მქონდა across the universe ერქვა ამ გამოფენას და ეხა გაჩვენებთ გამოფენას pale blue dot, რასაც ქვია. აი ეს მაგალითად არის 2013 წლის 16 აგვისტოს მზე ტელესკოპში დანახული. ტელესკოპში ვნახე და მე რა გავაკეთე. ესეც მე მასშია მუზეუმში არის მუდმივ ექსპოზიციაში. აი ეს არის მზის ტელესკოპზე, კორონოგრაფზე რაც ხდება. Solar camera არის ეს. ეს არის რო შემოდის სინათლე და რო იშლება სპექტრი და ეს სპექტრი. აი ეს ჩემი უსაყვარლეს ნამუშევარი, 3 მეტრიანია, ეს აქტევს. ეს არის სინათლე. სამყაროს ერთ-ერთი ფუნდამენტური ძალა და სხვათა შორის ერთადერთი ფუნდამენტური ძალაა, რომელიც არის ინფორმაციის გადამტანი სამყაროში. ანუ სინათლე რო არიყოს, მთელი ინფორმაცია მანძილებზე, ფიზიკურ შემადგენლობაზე, ქიმიურზე და ასე შემდეგ, ყველაფერს გვიყვება სინათლე. და სამყაროს ასაკით სინათლის ხარდ სინათლით გავიგეთ. ანუ ყველაფერს სინათლე გაძლევს. ჩვენ რო ცოცხლები ვართ, სინათლის და ვარსკვლავის ბრალი. და ესე რო ვხედავთ და ამ ტალღებში რო გვესმის და ის ეგ ყველაფერი მზეზეა დამოკიდებული. ესე რო აი ეს ამონ რა რო ყავდათ ეგვიპტელებს იმის ღმერთი სწორე ყავდათ რა, მზის ღმერთი. გიჟდებოდი სერგოსთან მისვლაზე, იმიტომ რომ ესე მეუბნებოდა, რომ ზავტრა საბირავს უბირაც ზადნიო კომნატო. ეს ნიშნავდა, რომ მე უნდა მივსულიყავი, იმიტომ რომ იქ ამოავოროხებდა ყველაფერს, აი ყველა თავი, აი პეტერა რაღაცა ნაგლი, არფს არ ყრიდა. აი ვერ ყრიდა, იმიტომ რომ ყველაფერს სადღაც აწეპებდა, რაღაცა შვებოდა და ეს ყველაფერი მარტო ეზარებოდა და მე კი არ მალაგებინებდა არამედ იმის გამო რომ გავერთოთ და იცოდა რომ მეც ძალიან ვერთობოდი ამითი და ყველას ეგონა რომ ის ერთი ოთახია მაგის მე ესეთი კუთხე გეაბრაზნე კუთხე იყო და მაგისი დაცხოვრობდა და დიშვილი გარიკა რომელსაც თეთრი ესეთი კბილები ჰქონდა და სერგო შაყირობდა ხოლმე რომ გარიკა რო ვინმე სტუმარი თუ მოდისო სპეციალ ესე იცინისო რო კბილები გამოაჩინოს. ხო და ძალიან უყვარდა ეს და მაგრამ ის და ძალიან ერჩოდა. ნუ სუჩხუბობდნენ და აი ივნის ბოლოში იყო საპირფარეში. ის ტუალეტი ცალკე თემა იყო, იმიტომ რომ კარებზე ეკიდა აი ამხელა როდენის მისლიწი და შეკუდებული სად იშოვა მაშინ ფოტო, აი ზუსტად მაგ ზომის უნიტაზი. ანუ როდენის მისლიწელი დასვა უნიტაზზე რა და აი ისე უხდებოდა ამას რა. პატარა სამზარეულოც იქ იყო და სერგოსთან სტუმრები რო იყვნენ და ყაყანი რო იყო, ანა ერქვა ამ ქალ სერგოსდას.
არ უნდოდა, ну რაღაცა ესე დადიოდა ხოლმე, რა მოუწესრიგებელი და სმატრი სმატრი პაპლასტუნსკი იძოთ და ესე ჩაიკუზებოდა და ფანჯრის ქვეშ და ეს ხვდებოდა, ну სულ ну ეხა დადა ძმა ხო ქმარი იყო ამისი დალაკი ხო ხო და გარდაიცვალა მერე ეს მე არ მახსოვს ის ანას ქმარი ანა მახსოვს სერგო ბიუბკი უწვეროთ ოღონ და თავზე და ოღონ სერგო აი ხო კეთილი გამომეტყველება ქონდა ამას ქონდა აი ეს ძალიან მეში მე ძალიან მეშინოდა ოღონ მიყვარდა ის ოთახები სადაც ცხოვრობდა იმიტომ რომ ძალიან ლამაზი როიალი ედგათ რაღაცა ლამაზი ძველებური ისეთი სადა ავეჯი სერგოს ეს კოლაჟები და ის ისინიც ეკიდა იმ ოთახებში რა აკეთებდა ხოლმე იქ მაგრამ აი ეს კაცი რო გარდაიცვალა სერგო მოაწყო შოუ. ჯერ ეს ერთი გაუკეთა გრიმ. მერე ეს ანა დასვა რაღაცა შავი ბლოსტკებიანი რაღაცა ჩააცვა დიდი ესეთი მარაო მისცა და კურდოშკები იყო იქვე ცხოვრობდნენ და თხოვა რომ თქვენი შმოტკარჩე თქვენი ტანსაცმელი ჩაიცვითო რა და ულამაზესებ გიждდები ამ ქურთების ძივებზე და ამ ქვედაკაბებზე და სამი თუ ოთხი თავის აი მთელია აღკაზმულობით რა ესენი რომ შემოვიდნენ ну აი ისეთი სურათი იყო რომ ეს ანა დიდი შავი აი ესეთი უზარმაზარი მაკმანის მარაოთი და ესე ინიავე ცხელოდა ცუდად ხდებოდა ეს მიცვალებული რომელიც ნუ ვარდისფერი ლოყებით და რაღაც ეს საოცარი კოლაჟები რაღაც ნუ სასწაულები გააკეთა ეს ქურთები ესე თავისი იმები და ცოტა იმოძრავეთო რომ ეს ჩანდესო ნუ აი შოუ იყო ნაღდი რა სოფიკო მოვიდა საც შლაპუ ნაძენეს შლაპა ესე და საც და დასვა სოფიკო სოფიკო რომ ნუ უსიტყვოდ ესმოდათ ერთმანეთის და საოცრება გააკეთა რა იქ ეს არის სიფრცე დროის კონტინუუმი 3+1 ის განზომილება რაში ჩვენ ვარსებობთ 3 არის სიმაღლე სიგრძე სიგანე და მე-4 არის დრო რომელსაც ვერავინ ვერ აჩერებს ოღონდ ანელებს შავი ხვრელი ეს არის გრავიტაცია რო ვიწყებდი ოლეგი იყო მოსული ტიმჩენკო და გრავიტაციას ვაკეთებ თქო ე როგორ უნდა გააკეთო გრავიტაცია რა ვიცი გავაკეთებ მე უთხარი და ნახე მერე და რაღაცა მოეწონა ძალიან მერე რომ ნახა გამოფენაზე მიხარია ჩემ კოლეგებს ჩემი ნამუშევრები როცა მოწონთ ხო ეს არის მოძრაობა აი ესენი არის თარ ტრეკებს ეძახიან ამას რომ მიუშვერ პოლარულ ვარსკვლავს ტელესკოპს და დედამიწის ბრუნვის ნაწილებია რა
ეს არის პატარა ნამუშევრები ვალია, ეს პატარა სუმთლად არ არის, მეტრა და რაღაცა გამოდის, ესე მაგრამ პატარა ნაწილები, ამას ქვეს სტოპს. ადგილი, სადაც ჩერდები ურთიერთობის დროს, ხო? ეს არის იდენტიფიკაცია, გამარჯობათ, მე ვარ ეკა აბულაძე. ეს არის მე მოყოლა, ხო, აი მე ვარ მხატვარი და მიყვარს ასტრონომია. და მე კიდე ყვები, ღრმავდები, ხო, რომ აი ცი მხატვრობა, ეს არის ჩემთვის ის ასტრონომია, ეს არის კინო მიყვარს, ის მიყვარს რაღაცა. მე ვისაც უყვები, იმას უჩდება კითხვის ნიშანი, მაგრამ ამის მე რაღაცა მომენტში ამოსუნთქვაც გინდა. ოღონდ ეს ყველაფერი გრძელდება უსასრულოდ. To be continued. ასე რომ უსასრულობაზე მაგარი რამე არაფერი არ არის. და ყველაფერი ეს გრძელდება უსასრულოდ. ეს არის მაია პლისეცკაია მაჩუკა, თავისი ფოტო, თავისი ავტოგრაფით. ეკი აბულაძე მაია პლისეცკაია, ვოსიმ სტრეციგოთ, 1983. მაია პლისეცკაია რო იყო ჩამოსული, გამოგზავნა ლალასთან ვიღაცა, ვიღაც შიკრიკები ყავდა რა, ტელეფონი არ იყო. და შუ გამოაცხეთო რა, ოღონდ ისე ქენითო რომ ოპერაში მოხვიდეთო შენ და ეკაო და შუო მანამდე ამოიტანეთო ჩვენთანო, რომ მერეო მაია და რადიონ შიდრინი იყო ჩამოსული და მერეო უკვე ჩვენთან წამოვალთო. Ну გამოაცხო დედამ ეს შუ, ავიღეთ ტაქსი, ავიტანეთ სერგოსთან ეს შუ და ჩავედით კარმენი იცეკვა, მაშინ უკვე იმაში ცეკვავდა, აი რაღაც ესეთი მთლიანად ეცვა, 60 წლის იყო, საოცრება იყო, რა იცეკვა, იცით? საოცარი სპექტაკლი იყო რა, რაღაცა ესეთ სპეციალური მოაქსოვინა, აბსოლუტურად გამჭირვალე რაღაცა მასალისგან, რაღაცა მთლიანად იცმევდა, იმიტომ რომ უკვე არა ახალგაზრდული სხეული იყო, რაც არ უნდა ნავარჯიშები და რა და რო სცენაზე ეს რო ლამაზად გამოჩენილიყო და ისეთი იყო, რომ აი არ ვიცი მე, საოცრება არის მაია პლისეცკაია რა.
ფანტასტიკური სპექტაკლი და ავედი ცერგოსთან. ავედი ცერგოსთან იქ პატარა სუფრაგაშალა რაღაცა ეს შუ რაღაცა აი ძალიან კულტურულად ჩვებოდა ამას გიждდები რა აი სულ არის აი რაღაცნაირად შლიდა ულამაზესი სუფრები იყო ყოველთვის რაღაცა განსაკუთრებული ქონდა ხოლმე და არასდროს არ იყო აი ზედახორა რა ამ სუფრაზე აი ყველაფერს ქონდა თავისი ადგილი თითქოს და რაღაცა ეს ესთეტური იყო ეს სუფრაც კი იმიტომ რომ კი ქართული სუფრა ლამაზია, ოღონდ ზოგჯერ მე ღრეობა რო ხდება, ეს ესთეტურობას კარგავს. აი, იქ სერგოსთან არასდროს ეგეთი რამე არ ხდებოდა. ხო და ბატონი კოტე და სოფიკო ამოვიდნენ, მაშინ მე მახსოვს, სოფიკო მგონი სპექტაკლიდან მოდიოდა და ესეთი რაღაცა შლაპით იყო და ოქროსფერი გობელენის რაღაცნაირი ფარჩის ფეხსაცმელი ეცვა ისე დამამახსოვრდა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზად შემოვიდნენ ეგენიც და მაშინ დედამ სერგოს შეუკერა მანამდე, აი რაშიც დაგრძალეს სერგო ეს შავი ბალახონი ხავერდის, რომელიც გააწყვეს ძველებური ხალიჩებით. ძალიან ლამაზი იყო, სულ ამბობდა რომ თეთრი ესეთი ჟაბოებიანი პერანგი უნდა გავიკეთო და ეხურა ხოლმე ესეთი ბერეტი ბუმბულით და ნუ აი რაღაცა ჰოლანდიელების პორტრეტები რო იყო ხო მე-16 საუკუნის აი ესეთი ეგეთი სახე იქმნებოდა ამ იმითი და სულ ეცვა ბოლოს აი მთელი ეს მერე უკვე სიცოცხლის ბოლოს რო დაიწყო მოგზაურობა და რაღაცა სულ ეს ბალახონი ეცვა და სულ ამბობდა რომ პირსიცკი ბალახონ 17 ვეკა და ჩემი ამბობ იმდენი შენ პირსიცკი ბალახონ ნუ შაყივით რა თქმა უნდა და ისა რა ქვია მე ამ ბალახონში დაგრძალეს ხო შორს მე ჩემი ფოტოც მაქვს მაგაში მე მგონი იურამ გადამიღო აი არ მახსოვს ამ ბერეტით და იმითი და რაღაცა ნიჟარა მიჭირავს რაღაცა ძველი ფოტოა ხო და ეს ბალახონი ჩააცვა იქვე ცხოვრობდა აი მე აშიფქერიში რო თამაშობდა იურა ეს იურა უსაყვარლესი ბიჭი, კურთი იურა, ესე ეძა, კურთ იურა, აბაჟაიო იძახდა, посмотрите, какой у него профиль. მაგრამ ამას ამბობდა ყოველ წუთში და მართლა საოცარი გარეგნობა ქონდა მიურას და უკეთილესი უსაყვარლესი ბიჭი იყო რა. Рядом с вами мой стоит герой моего фильма Ашикериба. Фактически мой сосед. Обладает удивительной внешностью. Жестивенный и очень музыкальный. Его качество в основном то, что он музыкальный и очень хорошо понимает Восток. Вот многие мои коллеги говорят, ты взял непрофессионального актера, как же ты его поставил рядом с профессиональными? Вот почему я взял этого парня, этот характер, ему 22 года, и он никогда не снимался. Он очень хорошо варьируется на любые темы. Вот тема, например, я вам покажу. Метаморфозу, какую я делаю с ним. Это его, правда, замучило, и он меня ненавидит за это. Вот, пожалуйста, на глазах у вас он станет Тутанхамоном. Вот смотрите. Видите? Он фараон. Посмотрите на его профиль. Посмотрите на его, в общем, сдержанность. Вот. Он и курд сейчас, и итальянец, и грек, и античный перс. Юра, он, да, пластика, да, и са музыкальность, как говорит у него, да. Пластика, да, музыкальность, и мы с нишнав, да, Серго, ро, это, да, встань вот так, а если шедло, экси, сати, гаунзревло, там дгарего, сао црева его. Юра, Юра, акедан, ведь захпит, ай, абсолютури, вим, сфинкси, вит, идга холме. Хода, ჩააცვა ლალას შეკერილი ბალახონი და დააჭერინა ხელში ვერცხლის ფაბერჟეს გედი და მაია რო შემოვიდა ვოთ მოიპადარ კწიბე და იაწიბე იმო დარუ ვნესცი სა სვაიმ იურაი ლებიც ფაბერჟე გაგიჟდა მაია იმიტომ რომ ისეთი სილამაზე იყო ეს აი კარწინკა იყო რა მთლიანად იურა ამ გედით ხელში ამ ლალას შეკერილი საოცრად ლამაზი იყო ის
Шави Хавердис, Диди Балахонес, Цвелебури, Халичебит. Да, эс Юра, идгам тели сагамо, эс гагижда мая. Слушай, пусть садзите обнов, нет, он должен там стоять. Да, эс эс, сачукари, метки барем габантет, да габатано, цитко, рада, ну, болос укверо, и масне, амазеки агирав, да Юра, мере укве, дав свит мартла, да мартла, и мара, эс, обе маши игора, ролши майнц. Болос, цота халхи дарча, заан, тавидан, стумреби, цота официалуре, эс его, да, Мере, цотани дав, чита дитханс, мере, бавшуе беакет мхарес, висхедит, рагаца суприс, эрт мхарес, рагаца лапаракобнен, хвайбода радзион, шчидринтан, эртат, ну, меуглестан, эртат, иго, да из, хвайбода рагаца, тави сам вебстан, ну, висет, шина уруль, да. Карги ганц хобит, иго, чем смир, да, ой, дзетка, что мне тебе подарить, митхра, да? Хо, имитору, дзан, мой цона шу. Ох, да, родай, там шуе без миртмева, мев китхеро, гимара балерина, да нам схвари рогорарит, когда. Если мы посухать, детка, запомни, надо кушать, но не надо жрать, митхера, да. Мере рагаца кида виса убрет, да митхера, ай рагаца минда рогачуко, да. Ой-ой, кажется, есть какая-то фотография, да, ай смачук. Дай, говорит, напишу, надпишу тебе, да. А если мачука, есть фото. А ганка цалке темари, и мы торо, мы им из гамору, эсколпери, чем патара оба шихтеба, залиан гвиян гамем, де мы и кверф чебодем, то рагац моменчи, мов гавдит холме, маграм. Раз шевес царь, бзадебас, ну, тели кучам, тели эс чихиро, А кот-коте були, если хвелам гамопина, хвела халича радски конда, и патара нагуцицки гамопина, да ми аж пандорга им кедлебзера. Тели виз морец хэс, эс дзан ламази го, эс квит го, эс эти агмартия, да. Твитон рец хэс, ра мезо, мим тору, халича саддава пино, то гамайтане, эсэ, да. Сада амчуч, хода гарец хэ, да гарец хинэс, гагриал, эс ика уроба, да исэти сила мазэ муац, хоро, ай арвици, ра. Басэнчики, болос ровигаве, ориата швичи гадав хэдэ, да иго. Маграм, машин функционирует, да, мдро, периодулат, мы махсос, ро, эш чхубов, да, ро, гаге, цхали, ро, гамовитес, эс, фантани иго, ра, шадреванчики иго, патара, да. Чу, эч хубебо, да, вигаца мезобелс, ро, гаге, винтели, ро, цамовитес, цхали, гаге, винтели, да, моглет, гахе хина, аузи, патара, патара иго. Он тула мазеси, рагаца, тетри, вардис, перебит, мохатули, кафели, когда схватчор зустат мак имаши конда кари да айвнис нацили мохатули. Мем тхова машин цио инзига розовая момитане ода радгина метки дам чирдеба ода мере ро мохата гайме ора айам мере ми ухти ра магити ан тетрати го шегебили да айс Звели бури кафели раци, о тетрзе ай мовар диспрорагац, ай имис анарекли гаак, это и кула мазе садконда, и се эскари мохатул, да гаре дам фреска, фремая фреска, эсэ угварда дзаанис фреска. Да таник хо гемрели цгалиам тацминдазе, да магастанаца онкани конда гаре терти, да ро цхело да нерве бешлебо, да ро вадац циплеит, упрот пилихтеба оцгалио, да амито машин квемот ашвебинеб, да он ганц. Ну запхулши ганцакутер, бавшебит чехтайбоднен эсэс мезоблис патареби да иса. Ну эхо эзо широгак эсэти уламазэси аузи тан супта, хо, да эсэ увли да серго, ра. Хо да. Супра гаша ла квемо тезоши, да он мтели эс агмарти, котэм эс хищчихи, иго мопенили ам халичебит, эс эти верцхлис перегер, тунге биро иго адре диди, да ик эгара хили, чири, нигузеби, рагацеби, эс эти, ну, эс эни гагиждне. Стандартули модели ари, эс эти квантур механикаши, эс ари, ис модели, разец ари, шетанкме були.
და რაც ნუ კვლევის საგანია, აქ არის ერთი საკითხი, კვანტური ჩახლართულობა, რომელიც რა არის? აი მაგალითად, კვარკები და ლეპტონები, ეს არის ატომ ბირთვების, ანუ ატომის გულების შემადგენელი უწვრილესი ნაწილაკები. ისეთი წვრილი, რომ ამ ნაწილაკებზე წვრილი ჩვენ კაცობრიობამ ჯერ არ იცის, რა ნაწილაკი შეიძლება იყოს. და იქ არის ჰიპოთეტური და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ ნაწილაკებს გააჩნიათ თავისი მუხტი. დადებითი ნაწილაკი არის დაუშვათ აი აქ, სადღაც ჩემთან ახლოს. ამის მეწყვილე შეიძლება იყოს ანდრომედა, ანუ სხვა გალაქტიკის, ან სამი გალაქტიკის იქით. მანძილი წარმოგიდგენიათ რამხელა? ანუ სინათლის წლებზე არის ლაპარაკი, მილიონობით სინათლის წელზე. აი აქ რო იწყებს ერთი ნაწილაკი რაღაცას, პარალელურ რეჟიმში ის იქ, რომელიც არის მილიონი სინათლის წლებით დაშორებული, ის პარალელურ რეჟიმში იწყებს ამასთან უნისონში მოქმედებას. და ეს არის ვერ აღწერ, ეს ამის ფორმულა არ არსებობს. ამაზე იჩხუბეს ეინშტეინი, ვერ ღებულობდა ამას და ნილს ბორი ამბობდა, რომ მიუშვი როგორც არის მიიღეო რა, ვერ ახსნეს და აუხსნელია ეს ფაქტი დღესაც. ხო და თუ არ იცი რაღაცეები და თუ არ შეგიძლია რომ ტვინი ავარჯიშო სხვადასხვა რამით, მე ვთვლი, რომ თანამედროვე არტისტი და მხატვარი ვერ შედგება. და სერგო ფარაჯანოვი, რომელიც 70-იან წლებში იყო, ხო, 60-იანების ბოლოს, 70-იანებში. აი, დღეს ეგეთი აქტუალური. მაშინ ჯერ კიდე ვერ ხვდებოდნენ ადამიანები, რას აკეთებს, იმიტომ რომ დღეს ეს არის ყველაზე მიღებული და ყველაზე კარგად ახსაქმელი ფორმა კაცობრიობას, რომ გადასცე შენი რაღაცა მესიჯი.
ზოგი რჩება გენიალურად, ზოგი არ რჩება. ალბათ იმითი, რომ არის სამყაროს მოქალაქე თუ არ არის სამყაროს მოქალაქე. აქვს ეს დიდი მასშტაბი თუ არ აქვს. ხო და რაღაცა სულ ფიქრობდი, რომ აი ეს კოსმოპოლიტური მიმართულება, ხო, ზოგი თვლის, რომ არ არის საინტერესო, ზოგი თვლის, რომ უნდა თავისი მიწის და თავისი წარმომავლობის რაღაცა ნიშნები იდოს მის ხელოვნებაში. Ну, ყველა ადამიანი უნდა ამას ატარებდეს. Მე ვთვლი, რომ ისედაც ატარებს, იმიტომ რომ გენეტიკა აქვს, ხო? Да რაც უფრო დიდია და რაც უფრო ნაკლებად მესტეჩკოვი არის უკაცრავად ჟარგონისთვის, ჩემთვის ბევრად უფრო საინტერესოა. Да მე ესე მგონია, რომ რაც უფრო დიდია არტისტი და დიდია ადამიანი, მით უფრო მეტად არის მსოფლიოს მოქალაქე და სამყაროს მოქალაქე. ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია რაღაცა მარადიული ჭეშმარიტებები, რაც ადამიანს ადამიანად აქცევს. Хорошо. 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 Открою. Хорошо. Машкацурат, მიხედი იქით. სუიქითი მიხედე. საერთოდ ზოგადად მისი ცხოვრება თვითონ სერგო როგორიც იყო, ხო? აი სულ ამბობდნენ, რომ სომეხი იყო, საქართველოში ცხოვრობდა და ეს სერგო თვითონ ამბობდა ხოლმე ესე იმით იუმორით, რომ ნიეთ ნაცი არმიან, ნიეთ ნაცი გრუზინ, ეს ნაცე თბილისკი არმიანი. Видишь, какая красота. Это тоже из Азербайджана. Нет, это Персия. Хочешь купить? Деньги есть? Маграм თვითონ არ იყო ეს რა, თვითონ სულ ამბობდა, რომ მე შევიგრძნობ მთელ დედამის, სულ ამას ამბობდა. Да, აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. თლიანობაში ჩემთვის სერგო არის ხელოვანი, რომელიც გიყვება ადამიანზე და ადამიანურ ურთიერთობებზე და აი იმ ურთიერთობის და ცხოვრების რაღაცა ჭეშმარიტებაზე იმ ხრივ, რომ რა აკეთებს ადამიანს ადამიანად. ასევე როგორც ანდრეი ტარკოვსკი, ხო, რაღაცა. ოღონ ტარკოვსკი უფრო რუსული მიმართებით იყო და უფრო რაღაცა უფრო ჩანდა მის შემოქმედებაში ნაციონალობა. Покет ეს არის სერგოს აივანი, ეს არის შურიკა. აი ბრაზა არმიანის რო ეძახ და ერთ-ერთი ბრად, რომელიც ახლა მე 90-იან წლებში წავიდა მოსკოვში და იქ რაღაცა კარგად მუშაობდა შოუ ბიზნესში. და ეს არის ალიკა, რომელიც გადაიღო მე ფიროსმანში, ჯანშიევი, რომელიც იყო უთბილესი ადამიანი და მახსოვს რაღაცა ესეთი თბილი რაღაცეები მახსენდება, მახსოვს აბლეპი ხარიშოვებოდა რაღაცა პერიოდი იყო უცხო ხილი და დეიდა ჩემს დაჭერდა ავამტყოფობის დროს და უცებ ალიკა გამოცხადა და 2 კილა აბლეპიხით თავის თაფლით და იმითი აი ყურადღებიან და უთბილესი ადამიანი იყო და ეს დეე ჩემი სერგოს აივანზე გამოსულები მოსაწევად. Андрей რო იყო ჩამოსული, ეს იყო 80 წელი. ახალი ნანახი მაქვს სტალკერი. ორჯერ თუ სამჯერ ზედიზე შევედი რა, გამოვედი ფილმიდან, შევედი, გამოვედი, შევედი, ну გავგიჟდი მაშინ. Пусть исполнится то, что задумано. Пусть они поверят. И пусть посмеются над своими страстями. Ведь то, что они называют страстью, на самом деле не душевная энергия, а лишь трение между душой и внешним миром. А главное, пусть поверят в себя и станут беспомощными, как дети. Потому что слабость велика, а сила ничтожна.
Когда человек родится, он слаб и гибок. Когда умирает, он крепок и черств. Когда дерево растет, оно нежное и гибко. А когда оно сухо и жестко, оно умирает. Черствость и сила – спутники смерти. Гибкость и слабость выражают свежесть бытия. Поэтому, что отвердело, то не победит. Ина Саахалцло периоде гахсобс имаши Делисис метрос тавзе иго Пробкавширебис сасахле. Аи катаребден холме киночвенебс да икац иго мосули Андрей. Да манд внахе пирвелат. Огон ме убралт чем мегобребтан эртат мисули. Вици ро ам дреебши ихснеба арис эгети мхатвари Серго Сахлобели иго Тбилисели кация ромель штатебши цховробс эхла Марк Паликов, Марикас Гамопена, Ихснева, Графикосиари, Академия, там Тавребулита, Зан Сайнтересо, Графикосиари, да Вициро Ик, Гамопена за Мивдивар, да Серго Икнеба. Мога Чевдивар, там Гамопена за Укуэсталкери, Нанахимак, да Рагаца Пут-Путия Диди. Пут-путия, нацили пут-путепс, Марикас намушевребтан, да нацили киде цалке пут-путепс, да. Эс цалке пут-пути турме Тарковския мосули, да Серго рагаца ацнопси кхалкс, да. Исар, ну, радха он да гавери, да ам имас, цаведи намушевреби даватвалере, им торо ма интересеб, да, расакетеб, да. Ахали графика конда, да, ну, мога профессиули твалсазрисит, эс упро ма интересеб, да. Давай твалере, гамопенав дгеварда уцеп Серго Медзахис, ро иди сюда. Гамацно Сергом, это говорит внучка профессора Илья Абуладзе и профессора Рубена Агабабяна. Агмочтару ицода рагацеве, албат аман моугва, ра. Мы, говорит, будем у них дома встречать Новый год. Пикро пехаро, ми виде дрозе сахширо, дечеми гавапртхило, им торо албат стумреби, ну киде супра онда гаишало, сахалцло, да дайцхо эс цина сахалцло, мзадеба, огон, зия додо, абашидзе, тавис диди мерседесит, албат дреши худжер, мидио да модио, да им торо Серго, хан атанда рагацебс, хан гочеби моитанес, хан, исети амбави хтебо, да ис отхи ту хути дреро арици, да, амасобаши, тан дагегмилиаро, Чуентан унда шехведроднен ахалцолс бавшуеби, ра чеми мегобреби. Да арчавшалет, ყველაფერი გავაერთიანეთ, გაიშალა უზარმაზარი მაგიდა და ამ ახალწელს რაღაცა მართლა სასწაული იყო. Მოკლედ ჩაიარა ამ საახალწლო დიდმა წვეულებებმა და ანდრეი დარჩა ერთი კვირა თბილისში და ცხოვრობდა ივერიაში. Ოღონ დილა იწყებოდა იმითი, რომ მოდიოდნენ ჩვენთან სახლში. Ყველაფერს ვერ ვატევ ჩემთან, მაგრამ მოძრაობა დაეტია. Გამრეკელი გალერეაში მქონდა 2014-ში Pale Blue Dot ერქვა გამოფენას. Ის არის გრავიტაცია, ეს არის მოძრაობა. Სივრცე, დრო და სინათლე ვეღარ დავდიე. Სინათლე არის ამაზე კიდე მეტი, ანუ 3 მეტრიანი არის, ეს 2 მეტრიანია. Მე მქონდა Silk გალერეაში Across the Universe. Садац АЭС МЗЕ ИГО ГАМОПЕНИЛИ ДА ЭС АР ЭГ ИГОЕБОДИТ МЕ ИМАЗЕ СТАНДАРТУЛИ МОДЕЛИ КВАНТУРИ ЧАХЛАРТУЛОБА АРИ ЭС НАМУШЕВАРИ АЙ ИС АРИС ОРИОНИС НИСЛЕУЛИ ОГОНТ ШАФТЕТРИ ЭС КАРАДАЦ ЧЕМИ ГАКЕТЕБУЛИ ЭС ИГО СТАЛИНИС ПЕРИОДИС ИМИС САКАНЦЕЛЯРИО КАРАДА და ნათესავმა მოიტანა, რომ გარეთ აივანზე მაინც გამოიყენებთო რა და წავაჭერი ეს ფეხები და რაღაცა ესე. Да шафтетри ламазия, ца, шафтетрия, ну, ძირითადად ჩვენ ესე ვხედავთ, მაგრამ ну ფერსაც ფერი არის ქიმიური შემადგენლობა და ფერის მიხედვით ხვდებიან რა ქიმიური შემადგენლობა აქვს ვარსკვლავს, ობიექტს, ნებისმიერ რაღაცა გაზებს, მოლეკულური ღრუბლები და როგორც არის იქ რა. Საოცრად დავმეგობრდით მე და ანდრეი არსენიჩი. Ანდრეი არსენიჩი, ესე ვეძახდი და ეკოს
მეძახდა თვითონ. Და გერმანულად გამოიცა მისი ავტობიოგრაფია და მე სამწუხარო წიგნი არ მაქვს, მაგრამ ჩვენზე, დედაზე და ჩემზე აქვს ნახსენები რაღაცა. მერე სერგო მოდიოდა ხოლმე საღამოთი და ნუ იყო მთელი ამბავი. ანუ სერგოსთან რაც ხდებოდა სახლში საღამოობით გადმოინაცვლა ჩვენთან, იმიტომ რომ ანდრეის მოწონდა ჩვენთან ყოფნა. იმ პერიოდში ის იყო ბოლო ზამთარი, რაც საბჭოთა კავშირში გაატარა და თბილისიდან მოსკოვში რო ჩავიდა, ერთ თვეში წავიდა უკვე იტალიაში. მომიყვა ყველა ფილმი, რაც გადაიღო იტალიაში, ნოსტალგია, ჟერტვა პრინაშენია და რაღაცა კადრებზე ქონდა რამდენიმე, აი ეს ორჭოფობდა, რომ ესე ჯობია თუ ესე. Და თვითონ მკითხა, იცი ალბათ, იმიტომ რომ მე ვერ გავბედავდი, რომ შემესწორებინა. და მომიყვა აწყობილი კადრი, როგორ ხედავდა. და რაღაცა დიდი ბოდიშით, მაგრამ ჩემი კორექტირება შევიტანე ამაში და ვთქვი, რომ ალბათ აბა აქედან წადეთ, ანუ რაღაცა განათებაზე და უფრო მხატვრული მხარე იყო ისა. და რო ვნახე ფილმები, წლები გავიდა. ყველა ის შესწორება, რაც იყო, რაც ერთად გადავწყვიტეთ, ყველა ის შესწორება იყო გაკეთებული. მახსოვს, მისი გაცილება იყო ისეთი რაღაცნაირი. მიდიოდნენ მატარებლით, ჰქონდათ აღებული ორი თუ სამი კუპე, იმიტომ რომ იმდენი საჩუქრები დაგროვდა და სერგომ იმდენი ანგელოჩკები და რაღაცები აჩუქა, რომ ის გამორიცხული იყო თვითფრინავით ამის წაღება და გადაწყვიტეს, რომ ორი დღე მატარებლით იწავლენ და ძალიან ცოტა ხალხი ვაცილებდი. სერგო იყო
მე მგონი იყო სანდრო ერისთავი, აი ცირკის დირექტორი იყო სანდრო. დიდი ახალი ჯამები ქონდა ბებია ჩემს და აი ამაში ჩაუდეთო. ჯამში ჩადო ლალა, ალბათ ერთი 40 კატლეტი გავუკეთე. ზედ მეორე ჯამი იგივენაირი დაახურა და აი ესე ჯამებით მივქანდი სადგურში და რაღაცა შევიტან. ოი კაკოი არამათ ანდრეი მესე და იცი რა კადრი ჩამრჩა ისეთი რაღაცნაირი. ორივე იყო ბერეტებით, ანდრეიც და სერგოც. ბაქანი იყო სრულიად ცარიელი, რატომღაც, აი ჩვენ ვიყავით რამდენიმე კაცი და ну დამშვიდობება რაღაცები როგორც იყო და სერგო და ანდრეი აი კადრად მახსოვს ესე და ანდრეი მოიხადა ეს ბერეტი და შიგნიდან შავი სარჩული და სერგო მოიხადა ბერეტი და შიგნიდან წითელი სარჩული ასტაიუს სერგო და ეს იყო ბოლო მომენტი აი ამ ორი ადამიანის ესე აი ცოცხლად შეხვედრის რა ჩემი საყვარელი არის აქ, რომლითაც ვსუნთქავ. ეს გავაკეთე სამ დღეში. და რო გავაკეთე, მე კარი გამოვაღე შემოსასვლელი, იმიტომ რომ კინაღამ გული წამევიდა, ისეთი ენერგია ჩავდა. და ვიჯექი აქ ღია კარით, რომ ვიფიქრე, თუ დავეცემი დედა არ იყო სახლში, არავინ არ იყო მაშინ, თუ დავეცემი მეზობელი მაინც დამინახავს, თქო. დიდია ეს არის მეტრა 82 სიმაღლეში და მაშინ მივხვდი რომ კარგი კომფორტული ფორმატია ჩემთვის და მაშინ მივხვდი რომ ეს ნამუშევარი ყველაზე ძალიან მიყვარს და იმიტომ სულ ისე ვკიდებ ხოლმე რომ ძინავს რომ გავიღვიძო ერთ-ერთი პირველი ეს დავინახო ხოლმე რა ეს არის მარადისობა. მინდა რომ ჩავხტე და გავყვე ხოლმე ამ სიღრმეს რა.
ხო შირმა ისეთი ისტორია აქვს ამ შირმას. აქ რო გადმოვედით, ეს სახლი თავიდან პირველ წლებში უფრო იყო სახელოსნოს ამბავი. მე ნელ-ნელა გადმოვცხოვრდით აქეთ და სერგო განიცდიდა, რომ უვას ინტერიერი სკარტონა სულ იძახდა, იმიტომ რომ რაღაც ასაწყობი მაგიდები, ნუ სახელოსნოს სტილის. და ერთხელაც შემოვიდა ესე ირეკება ზარი და შემოვიდა და შემოიტანა ამ შირმის ერთი ნაწილი, ანუ სამი ცალი. ეგეთ ვამფ პადარაკ. და გაგიჟდა დედა, რომ ვაიმე სერგო რაღაცა ისა და იცირავ, თუ ესე მოგეწონაო, მეორე ნაწილიც მაქო და იმაშიო ფული გადამიხადე. ხო და ნუ რაღაცა იმ პერიოდში რაღაცა ისევ ცხოვრობდით, რომ ჩვენ რო გქონდა საშუალება, ჩვენ ისედაც ვეხმარებოდით, ჩვენ თუ რაღაცა პრობლემა გქონდა, სერგო გვეხმარებოდა, ანუ აი თანხებზე და ფინანსებზე დიდი აქცენტი არ ყოფილა. ეს მერე მოვხსენით და მერე დედამ რესტავრაცია გაუკეთა თვითონ და იგივე ხავერდი გაუკეთეთ, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ მიუსადაგეთ სხვა. მე წაგვიყვანა ბუფეტი უნდა და ძალიან რო ქონოდა ბუფეტი და აი ვერანაირი ბუფეტი ვერ ვიპოვეთ მაშინ რა და ძალიან განიცდიდა, იმიტომ რომ ბუფეტ ატამანკა ი კრუგლი სტოლ სულ ამბობდა იტა და ბუით კვარცირა. აქეთ ეძინა, აი აქეთ ლოგინი არის, აი აქ და აი აქ უყვარდა ძილი, სხვა უკანა ოთახებშიც ჰქონდა ლოგინები, მაგრამ ძირითადად აქ წვებო, აქ იძინებდა ხოლმე. კარი ღია, ფანჯრები ღია, თან ფანჯრები ჰქონდა ამ ოთახს, რატო უყვარდა იცი ეს ოთახი? კარიც ხო ჰქონდა, წინაც ფანჯარა ჰქონდა და გვერდიდანაც ფანჯარა ჰქონდა და სულ განიავებული, აი სულ ჰაერი დადიოდა იმ ოთახში. არც ერთხელ არ მახსოვს, რომ ან რამე სუნი რაღაცა ხო სპეციფიური, ან უჰაერობა, ან რაღაც. აი სულ უქიქინებდათ ან მაღლა მთაწმინდაზე. ორი მხრიდან ეს გახსნილი ყველაფერი, თან ეს როგორი ორიენტაცია იყო, იცი, ამ ფანჯრების დაახლოებით. ფუნიკულორს უყურებდა ერთი ფანჯარა და მეორე მთელ თბილის გადახურებდა. და მზე ადგებოდა ამ ხის აივანჩიკს. აუ რა кай იყო, როგორ მიყვარდა ეს და ოთახში აი სანამ შუქი აინთებოდა რაღაცა ჩრდილები და განათებები დადიოდა სულ და დღისით რო ავდიოდი, დღისით ჩანდა ხოლმე და ერთ ორჯერ რო შევედი ზაჟგისვეც ერგო მეუბნება და არა თქო რა იყოს რა რაღაცა კარგი განათებაა თქო და მე რე თვითონაც кайფუიშდა, кайფუიშდა, მოგწონს ხო განათება, იმიტომ რომ რაღაცნაირი აი სულ სხვანაირი და თბილი ხდებოდა იქაურობა რა რაღაცა მზის ჩასვლისას იყო ლამაზი ეს განათება და მე რო ინთებოდა შუქი, ბევრ შუქებს ანთებდა, ერთი ჭაღი ქონდა ზემოთ და კიდე ქონდა გარშემო რაღაცეები და ყველაფერს ანთებდა და ისეთი კიძველი და მუქი იყო ყველაფერი, მაგრამ მაინც ფრთხვიალებდა და დიდი კარა დაედგა, სადაც ძალიან დიდი სარკე იდგა და მთელ ოთახს ირეკლავდა. და სერგო ჯდებოდა ხოლმე აი აქ მაგიდის თავში და ეს დიდი ოთახი და იქ კიდე მეორე ოთახი ჩანდა და სივრცეში ბზივა რო იძახდა. უი, აი ეს ძალისის ფოტო არის. ძალისი იმის საგურამოს იქით არის, ხო, ცოტა. აი ძალისში იყო სახლი იყიდა სერგომ, პატარა. და ჩვენები იყვნენ რაღაცა წნეთი ვერ მოასწრო დედამ და ბავშვები ვერსად ვერ გაიყვანეს და სერგომ თქვა რომ წადით ჩემთან ძალიშიო და ძალიში იგივე სერგოს ოთახი იყო, ოღონდ ოთხჯერ დიდი, ერთი უზარმაზარი ოთახი ბევრი ფანჯრებით და ბევრი სერგოს რაღაცეებით და აი ესე მახსოვს რომ იქ ისვენებდნენ ბებია ჩემი, დეიდა ჩემი თავის სამი შვილით და ჩვენ დავდიოდით და მანდედან ვიცი ეს ძალისის პამიდორი უგემრიელესი რა. ხო და იყო ძალიან კმაყოფილი, რომ რაღაცა დაგვეხმარა. ერთ-ერთი დღე იყო, ავდივარ ძის უნთია რაღაცას აწეპებს და უდებს ესე გაშლილი, ისე ძალიან პომპეზურად რაღაცა ფურცელი. შევდივარ და ნუ რაღაცა მოვიკითხეთ პისმო ათფელინი. და რას გწერსო დედამ და ჩამოდიო მეძახისო.
და რა სიზავო, და როგორ ჩავიდეო, და რა გიშლის, რომ არ წახვიდეო. მე რო იქ ჩავიდეო, მეო ფილმები უნდა ვაკეთო და იქ რო ფილმი გავაკეთო, მინიმუმ 10 წელი უნდა ვიცხოვრო, რომ მივხვდე სადავარო. და სადამ აქ მე 10 წელიო. უკვე იყო რამდენი წლის მაშინ, ხო? ანუ სერგო თბილისში იყო იმიტომ, რომ აქ მუშაობდა. და ანდრეი წავიდა იმიტომ, რომ ვერ მუშაობდა საბჭოთა კავშირში. მათი მთავარი მაგათ ცხოვრებაში იყო კეთება, საქმის მაგათი მუშაობა. ეს არის ანარეკლები. ეს ნანახი მაქვს იმაში, ხორვატიაში რო ვცხოვრობდი, ლოვრანში ვილა ფროპარტი იყო ეგეთი, სასტუმრო აკადემია მუსიკალური და მთხოვეს მასტერკლასების და ხელოვნების ისტორიის წაკითხვა და დილაობით გამოვდიოდი სასეირნო იახტებზე ვგიჟდებ. მე ისეთი ლამაზი იყო ეს იახტები და ერთი იდგა აი ესეთი წითელი დიდი იმითი გაშლილი აფრით. ვაიმე, და მთლიანად ანარეკლი ჩანდა იქ და ძალიან ბევრი გავაკეთე ვარიაციები და სუ გაიყიდა და სუ გაჩუქდა. ეს ვიფიქრე რომ მაინც გავაკეთო, იმიტომ რომ არ დამავიწყდეს, თქო და წელს თაში რო ვიყავი ზღვის გაკეთება მომინდა. ეს მაგარი ფოტო არის. ტენორი ქონდა. და მღეროდა ფანტასტიურად. ავე მარია იმღერა. აი არა, ბეჭედი, იურასი იქნება, აბა სხვისი ვისი იქნება. ნახე როგორ არის ეს არაგვი და მტკვარ. ვაფშე რა ფოტოა, ფანტასტიური. სერგო რომელიც არის ფეერვერკი, სერგო რომელიც არის ესეთი რა, ხო, ყველა ესე იცის და სერგო რომელიც აი მე სულ ვამბობ, რომ მე ხშირად მქონია და მინახავს აი ეს ყოველდღიურობაში ჯერთი ესეთი გულკეთილი ადამიანი და ჩუმად გულკეთილი. იცი აი მე ბევრჯერ მინახავს თვითონ რო კაპიკი, ну ეხა 100 მანეთი რო ფული იყო საბჭოთა კავშირში, უფულო და უსახსრო ოჯახისთვის, უცებ აი ესე გავარდნილა, უშოვ და ვიღაცა იქ ვინც ოჯახს არჩენს, აი გარდაიცვალა, ხო, ვიღაცა და გავარდნილა და 1000 მანეთი მაშინ იყო ძალიან დიდი ფული და პირდაპირ აი ანუ ისეთ რაღაცებს აკეთებდა რა, რასაც რო არ გაეკეთებინა, არც არავინ, ვერც ვერავინ ვერ შეამჩნევდა და არც არაფერს არ იტყოდა. ანუ ეს პაკაზუხისთვის არ კეთდებოდა, ეს კეთდებოდა მართლა განიცდი და რაღაცა ვიღაცის პრობლემას. მართლა ნერვიულობდა თუ ვერ ეხმარებოდა და თუ ისა. და ძალიან გულჩვილი იყო. აი, წინდა, ძალიან წენიჩა იყო რა. ანუ აი ძალიან თავისუფლად შეეძლო გაბუტულიყო ვიღაცაზე. და ისე ისეთი, მაგრამ აი ყოველთვის იღებდა აი ამ ახსნას და იმას. ანუ არ გიკეტავდა არასდროს მასთან მისასვლელ გზებს. რეალურად იყო უკეთილესი ადამიანი. და იყო ძალიან თბილი და ძალიან ტრაგიკული. იმიტომ რომ აი რაღაცა ბოლოს უკვე ძალიან წვალობდა. პარიზში იყო უკვე გათიშული რო იყო და მე მახსოვს რომ ვინც იქ იყვნენ, ვინ ყვებოდა ზუსტად,
ანუ ახლობელი რო შედიოდა პალატაში გათიშული იყო აპარატზე იწვა და დაჩიკები აჩვენებდნენ გაუმჯობესებას უცებ რა უცებ ანუ გრძნობდა და ძალიან აი ეს რაღაცები ძალიან ეს არის ძალიან მეტირება რა რო ვიხსენებ აი როგორ რატო წავიდა ესე ადრე და რატო ხდება ეგრე და ძალიან იწვალა და იავამთყოფა და ღმერთმა ნათელში ამყოფოს ძალიან მიყვარდა და ძალიან მიყვარს ეხლაც სილამაზე თავისთავად ეს არის ძალიან ისეთი მცნება რა მე მახსოვს ედმუნდ კალანდაძე იყო ჩემი პედაგოგი ფერწერაში რაღაცა პერიოდი და ამბობდა ხოლმე აი ლამაზი უნდა იყოს ფერწერა და რას ეძახი ლამას ამაში არის მთელი ამბავი და ჩემთვის შეიძლება ისეთი ადამიანი უცებ დავინახო პორტრეტი და მეჩვენოს ლამაზი რო სხვისთვის არის ეს სერგოს შექმნილი კი სილამაზე არის და მართლა სილამაზეს ქმნიდა მაგრამ ჩემთვის ეს ყველაზე ბოლო ადგილზეა ის რომ ეს არის ლამაზი იქ ბევრად უფრო სხვა რაღაცეები არის აი იქ არის საოცარი სიმბოლიზმი თითქოს რაღაცა მინიატურა არის გაშეშებული ოღონდ იმდენად მძაფრია ეს მინიატურა რომ მთლიან ტექსტი აღარ ჭირდება მის ფილმებს ტექსტი პრაქტიკულად ხო არ ჭირდება როგორც მხატვარს მოეთხოვება პროფესიონალიზმი და არ უნდა ფიქრობდეს შუშა როგორ დავხატო ან მეტალი როგორ დავხატო თუ გჭირდება ეს უნდა ისედაც იყოს აქ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია სათქმელი და სერვო აი ამ თავისი რაღაცა გინდ სილამაზე დაუძახე გინდ აი თავისი ესთეტიკა ხო აი ამითი იმდენად ანუ მაქსიმალურად ეს ვერც ვერაფერს ვერ გამოიტან მაგის კადრს ვერაფერს ვერ დააკლებ და ვერაფერს ვერ ჩაამატებ ანუ აი რაღაცა ოქროს კვეთაში იჯდა ყველაფერი გინდა საათნოვაში გინდა სურამის ციხეში გინდა აშიფქერიში სადაც გინდა იმდენად მთელი მსოფლიოს სევდა და წუხილი და პრობლემა ანუ პატარა ვიწრო პრობლემიდან ეს გამოდიოდა რაღაც ძალიან მასშტაბურ რაღაცებზე გელაპარაკება რა ჩემთვის სერგოს ფილმი უბრალოდ ლამაზი ყველაზე ბოლო იმაზეა ეგ ლამაზია თუ არა იმიტომ რომ იმდენად ესთეტურია კი და ეს მისი ესთეტიკა კი მაგრამ ეს ესთეტიკა იმისთვის იყენებს ამ ესთეტიკას რომ ის სათქმელი თქვას რისი თქმაც უნდა ანუ ცარიელი არ არის იმიტომ რომ მის მერე ძალიან ბევრი ადამიანი პარაჯანოვშინას აკეთებს რა და გონიათ რომ მიაყრიან იქ რაღაცა იმას დაუყენებენ რაღაცა და თოჯინის თავს მოტეხილს ის კოლაჟი რასაც სერგო აკეთებდა ის არის მარტო სერგოსი და ნუღა აი სულ ვამბობ რომ არ არის რა შენ შენი გააკეთე რა იმიტომ რომ ეს იყო მაგისი ენა თავის ენაზე აი ესე გესაუბრებოდა ლიზა აი ეს ხო ვთქვით რომ ესე წამოიღე ბურთის ფორმა მე მეკონა დღეს დაამთავრებდი ხედავ მაინც ბევრი არის სამუშაო იცი რა ქენი აი აქ ხო გაქეს ფერები მოდი რა ეხა ყველაფერი და აი ეს წითელი არ ვიცი რა მოუვა აბა დაადე ბარემ რაც არის აი სანამ წახვალ აი ეს მთელი ფერები ეს ხო გაქ თეთრი ხო თეთრები აი ეს ადგილები გადაუსვი ანუ პალიტრაზე არ დატოვო მარი მანახე ცოტა ესეთია მაგრამ ძალიან საყვარელი არის არა უშავს მერე ცოტა იმით ფონით ჩამოჭ აი ესენი მინდა რომ გამოკვეთო კიდე გესმის აი ეს ცოტა ძალიან გაგიმწვან და ეს ანუ სარჩულად კარგია ეხა უნდა აქცენტები ამას რა და კიდე ერთი რამე ეს უნდა იყოს განათებული და ეს უნდა იყოს ჩამქრალი
ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ეს გირევს იმას სამგანზომილებიანს. აქაც იგივე. ეს უნდა ცოტა გამონათდეს და აი ამ ხაზის ქვემოთ უნდა ჩაქრეს. ანუ ჩამქრალია და პროსტა ეს უნდა გამოანათო რა. შენ ხელები მოგიხატია, ნახე? ამითი ერთობი? არა, შემთხვევით მომეხატა აქიმებს იმუშავოდი. გაჩერდი. საღებავს ამოწყვეტი. ბოლოს რო იყო სვიტლანა ჩამოსული, ეს იყო 2007 წელი. და ნუ რა თქმა უნდა, ხა პირველ რიგში მე გაჩერდნენ ქორთიათ მერიოთში, სურენჩიკა და სვიტლანა. მაშინ აი იურა და ნუ კაცები იყვნენ და ჩვენ მივხედავთო და სვიტლანას მაშინო იქნებო თქვენთანო და ისედაც ლალუ გერთხაჩუ პავიდაც და ის რამდენიმე დღე ჩვენთან გაატარა. და მთხოვა რომ ავიდეთო ნახოთო კოტე მესხის ჩიხი. ეს კოტე მესხის ჩიხი არის შესახვევი აწერია ეხა, მაგრამ ჩიხი კოტე მესხის ჩიხი იყო ჩემი 10 ნომერი. შევედით იქ, მე მოვკვდი აი მარტოობის 100 წელი. ლეოპარდი გახსოვთ ის დელამპედუზას რომანი? აი ეგ დამხვდა იქ რა, იმიტომ რომ კი კარგი ადამიანები ცხოვრობენ, ვინც ცხოვრობენ, მაგრამ გადაკეთებულია ყველა არაფერი. ის კიბე რომლითაც ავდიოდით, ის გაუქმებულია საერთოდ. ეს შუშაბანდი ოთახებად არის ქცეული და შესასვლელი არის ქუჩიდან, ჩვენ ეზოდან დავდიოდით. გიჟდებოდა მთაწმინდაზე. აი გიჟდებოდა. და სულ ამბობდა, რომ სამხრეთში ვერ ვიცხოვრებდიო და მე დამწყდა გული, რომ ეს სახლ-მუზეუმი იქ გაკეთდა და არა თბილისში. თბილისმა შვა ზუსტად, კი? ეგ რო არ ყოფილიყო თბილისში, ეგ ეგეთი სერგო არ იქნებოდა ნამდვილად. ცაცი როჟა მენატრები ძალიან. არ უყვარდა ეს სენტიმენტები და არ გიყვარდა, მაგრამ ძალიან მაგარი ადამიანი იყავი და ძალიან დიდი სათქმელის თქმა მაინც მოახერხე ამ რეპრესიების მიუხედავად. და მაგარი რაღაცა დატოვე ეს, მაგარი კინო გააკეთე რა. მაგარი ხარ სერკო, ძაცი როჟა.